Tomi Jerry to Nukabadzi. Nukabadzi. Nukabadzi? Guys, Gaisen, Yaba Nukabadzi, and Ram. Ну, заяц. Волька. Акау, робис деда молтха. Ай, хала могет ханат, деда ткуэни деда молтха. Молдит ткуэ бозебо. Беври тагуэ гия, бери могуэ гия. Беди, агия, беди. ვერ აღებ ხო არ შეგიძლია. საერთოდ რამე შეგიძლია? გონზე არ ახარ, აი საერთო. კარგი რა გაჩერდი რა. ვერ გავიგე. ხო. ხო გავიგე. Que la calle bota fuego. აგიხმეს ენა. Y no te voy a negar.
Wiggle. რომელი საახალწლო საჭმელი იქნებოდი და რატო? არ ვიცი, რავი, მარმალადი, ტორტი. მას ანუ freedom ორი ი. I'm a table, ხომას. მას რომოთოს დადებს მას. პაპის ქუდი დადე. შე რა იყო ღლების გეშინია? დადე თორე ღმერთი დაგჭრის. ღმერთზე რევს იძახი შეიეღოველო. მოდი დროზე აღსარება მითხავი თორე მდაგენ. მოდი მოიხადე შე დებილო. ოე. რომის პაპი გადა. ჩემ მოჩი ტუნიამ, ჩემ მოგვი ტუნიამ, ჩემ ფის მომინდია ეს გული. გაზაფხული ზაფხო, შენთან მოსვას ნატროფ, პაჩეთე შეყვარე პული. ოი რა ხარ, ჩემი გული ფახარ, ტელეგეთა ზაფხარი. Since I left the city, you Saudi boy itself. Since I left the city, you Soulja Boy itself. I love the last one.